Bravo, bravo, bravo. Bravo, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, მოდი. პირველ რიგში, ალბათ მაყურებელი მიხვდება, რაშიც არის საქმე ჩვენ. ძალიან ისეთ საინტერესო ეპოქას ვიხსენებთ ჩვენი ცხოვრების, როდესაც ხათო რუხაძე მგვიცეკვა. ხო. მოდი, აი ეს ცეკვის ანსამბლ რა ლაქშის მოცეკავე სწორად გამა. კი ბატონო. მოგესალმებით. ის შეისწავლე რამე. კი, პრინციპში ყველაზე კარგად გამოუვიდა ჩვენ შორის. ჩემზე დაგეხმარა. იყო. იყო დრო, როდესაც ეს ცეკვა, რომელიც მე ძალიან მეცნობდა, ბევრი ფილმი გამახსენა და ზოგადად ფილმები, ინდური ფილმები ძალიან პოპულარული იყო ქართველებისთვის და ქართული საზოგადოებისთვის, ხო? დღესაც არსებობს თურმე. როგორც ჩანს, ესეთი სტუდია. რამდენად პოპულარულია, რამდენად ბევრი ადამიანი მოდის მსურველი ამ ცეკვის? ძალიან ბევრია. ანუ მაყურებელი წავს, ასე ვთქვათ, ინდურ კულტურას და ჩვენს კონცერტებს ძალიან ბევრი. ჩვენ ძალიან ბევრი კონცერტი ჩავატარეთ. ახლაც გეგმავთ 18 მარტისთვის. ჰოლის დღესასწაული გვექნება კავკასიურ სახლში. და ინტერესება, ანუ მსურველები ძალიან ბევრია. შეიძლება საიდან დაიწყო? რა დაინტერესდი საერთოდ ინდური ცეკვებით? დედაჩემის გავლენა იყო, ანუ ბავშვობიდან ძალიან უყვარდა ინდოეთი და ინდური კულტურა და ანუ მე ბავშვობიდან მიყვარდა და ბოლო ხანებში გადავწყვიტე, რომ ანუ მივყოლოდი ამ საქმეს. სამი წელია ჩვენი ანსამბლი. მე ხა ანუ ახსენე, რომ ძალიან ბევრი ფილმი გამახსენა ამ ცეკვა. ანუ რაღაცა მოძრაობები არის ალბათ ძირითადი. ანუ ჩვენ სტუმარი მოვიდა ცეკვით, ცეკვით. კეთილი უფრო ის არის ბარსელონა. გამარჯობა. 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 ზადაკოლილი შული მსახიობი და სალომე კიკარიშვილი კინომცოდნე შემოგვიერთდა. სხვათაშორის სალომეები, როგორც ვთქვი, ინდოეთში კინოფესტივალზეც არის ნამყოფი, ხო? კი, ნამდვილად. ამ ყველაფრის შესახებ რა თქმა უნდა ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან და არ ვიცი რამდენად გავარიდება რა შუაშია ზადაკოლილი შული, მაგრამ გაირკვა რომ ზადაკოლილი ძალიან უყვარს ინდურში, ეხა არ ვიცი რამდენად, მაგრამ იყო პერიოდი, როცა ძალიან აქტიურად უყურებდა ინდურ ფილმებს. დავიწყოთ კიდე რომ მე საერთოდ მიყვარს კინო და კინო არის ჩემი ცხოვრება. გამომდინარე აქედან, მე ყველანაირ კინოს უყურებ. არა ვცნობ მარტო იმას, რომ კაცმა უნდა უყუროს ელიტარულ ფილმებს და ალბათ კარგად ჩვენი პერიოდი ბავშვობისა დაკავშირებული იყო იმ ალბათ სახსენებელ საბჭოთა ქვეყანაში. Ну, индури фильмები იყო ყველაზე კასაოე, რაც შემოდიოდა კასური ფილმები, საკასო ფილმები და ამიტომ ჩემი მე რაც ნახე პირველი ფილმი იყო განგა და ჯამნა, ეს ძალიან ბავშვობაში, მე მახსოვს იყო კი არა, ну ძალიან კარგად მახსოვს ავარა, ბატონი 420, ეს რაჭკაპურის ფილმები რაც გადიოდა, მტვერი, ისა ცეტოკი კამენ ყვავილი და ქვა, ეს მოკანდა დარმენდრა თამაშობდა და მოკლედ ჯიტენდრა დარმენდრა. ზიტა და გიტა სადიო? ზიტა და გიტა ესეც იმპერიოდისა, რამი და შამი, ეს იმპერიოდისა ის ფილმები და უნდა მოგახსენოთ რომ საბჭოთა კავშირში ძალიან პოპულარული და საკასო ფილმები იყო, იმიტომ რომ გეგმა სრულდებოდა ინდური ფილმები. ხო, რაღაც ეპოქაში აი მაშინ იყო ცნობილი დისკოს მოცეკვავე და ხო, დისკოს მოცეკვავე, ეს გიტარას რო იჟეკარა. დაიჭი გიტარა. მე როგორც აღნიშნე, სალომე არის კინომცოდნე, რომელიც ასევე იმყოფებოდა ინდოეთში კინოფესტივალზე და შენ ძალიან ძულ სტატიას წავაწყდი, უბრალოდ ერთი პატარა ფრაზამი და ამოვიკითხო, როგორ ზუსტად გადმოსცემს რა არის ინდური კინო. ძველი სტატია ალბათ გაგახსენდება, ახლა როცა წაგეკითხავ. ინდურ კინოში არსებობს, არ არსებობს მე შენ ის. იქ არის მხოლოდ ჩვენ. ტირის ერთი, ტირის ყველა. ანუ მაყურებელზე ასაუბარი, იცინის ერთი, იცინის ყველა. ხო და ამ ინდურ კინოებში ძირითადად ან ტირიან, ან იცინიან, ამიტომ გინდა არ გინდა შენი გუნება განწყობილება ეკრანზე ნაჩვენები ამის პირდაპირ პროპორციულია. კი, ნამდვილად ეს არის. ეს არის ხო, ზოგადად ეს ფესტივალი და დელის ფესტივალი იყო, ხო? ხო, ფესტივალი რამდენად იყო დელიში. მაგრამ ეს არ იყო ესე ინდური კინოს ფესტივალი, ეს იყო საერთაშორისო აზიური და არაბული კინოს ფესტივალი, რომელსაც თავის ტრადიცია აქვს. ამ ფესტივალს არის ძალიან დიდი ფესტივალი და ტარდება უკვე დიდი ხანია. და აქ იყო არასაკონკურსო პროგრამაში, მაგრამ იყო ესეთი ცალკე ხაზი, რომელიც სადაც იყო წარმოდგენილი ბოლივუდური ფილმები. Ну თავისთავად ჩახვიდე ინდოეთში, ნახო ინდური კინო, უბრალოდ არ ნახო ინდური კინო, ეს წარმოუდგენელია, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, ჩემი არჩევანი გავაკეთე ისე, რომ შევდიოდი სხვა ფილმებზეც, მაგრამ არც ერთ ესეთ ჩვენებას არ ტოვებდი. და ძირითადად პროგრამას რო ნახავდით, ეწერა ინდური ფილმი და აუცილებლად ეწერა გვერდზე, რომ ეს არის ან სოფლიო პრემიერა, ან ადგილობრივი მასშტაბით პრემიერა, მაგრამ ეს იყო პრემიერა.
და ერთ-ერთ ესეთ პრემიერაზეც აღმოჩნდი. სრულიად შემთხვევით, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს იყო რაჯად კაპურის ფილმი, აღმოჩნდა, რომ ორი თვით ადრე გაყიდული იყო ყველა ბილეთი, შენ ვინ შეგიშვებსო მითხეს, მაგრამ ნუ რაღაცნაირად მოახერხე. ხო, რაღაც საოცრად მოხდა ეს ამბავი, ანუ თვითონ გადამღები ჯგუფი, ხალხი უკვე სავსე იყო და დარბაზი იყო, არ ვიცი, რამდენიმე ასეული თუ 1000 ადამიანი ეტევანი დარბაზში, ძალიან ბევრი ადამიანი შენს კინოში. Да, უკვე დახურული იყო დარბაზი და გარეთ იდგნენ შემსრულებლები, ანუ რეჟისორი თავისი ჯგუფით. ისინი უნდა შესრულებდნენ. შემოქმედებითი ჯგუფი. Ну, ეს ერთი სიამოვნება იყო, საერთოდ, вот მართლა გულწრფელად ყვები ამ ყოფეს, აი ამ ჯგუფის დათვალიერება რა, როგორ ეცოთ, როგორ გამოიყურებოდნენ თვლებიანი. ემთხვევა ის ხუმი, რაც ფილმი გადმოსცემს, აი ეს ყველაფერი ემთხვევა იქაო რეალურ ცხოვრებას და კულტურას. იცი რა, როგორ არის? ბოლივუდი ცოტა გლამურულია, მოდი ვთქვა. კი, აი ჩვენ მარა არსებობს ბენგალური კინოა, იქ ტამილური კინოა, ეს სხვადასხვა ენები ურდუზე იღებენ. თუმცა ყველასთვის ინდური კინო უცებ მიდიხარ ბოლივუდთან და ცეგვათამაშთან მიდიხარ აუცილებლად. არსებობს სალომე დამეთანხმება, სალომე ხო? დამეთანხმება, როდესაც იღებს თქვათ აბიშეკ ბაჩანი დემონში, ხო? სადაც აი შვაირია რაისთან თამაშობს. იქვე არის და ურდუზეც იღებენ ამ ფილმს ან ტამილურ ვარიანტს. ოღონდ იქაური ზვესდები თამაშობენ და აუცილებლად ერთ-ერთი ზვესდა გადადის, ვარსკვლავი გადადის იქ. რატო მაინტერესებს, იცი, 1500 კინომდე იღებს წელიწადში. ძალიან ბევრი. დაი მე რამდენია? ბოლივუდზე მეტი აქვს, დაახლოებით მეტი აქვს. და თან კიდე გავარკვიე, რომ არის ხომ არსებობს ბოლივუდი, არსებობს კიდე ტალივუდიც იქვე. კი, ტამილური კინო არსებობს, პენჯაბური კინო არსებობს იქვე. იმიტომ რომ სხვადასხვა კასტებია, ხო, სხვადასხვა ეროვნებები ცხოვრობენ. ჰინდიზე იღებენ, ურდურზე, ტამილურზე და იცი რა არის, უფრო არსებობს პარალელური კინო, რომელიც არ არის ბოლივუდი და არის ძალიან რეალიზმი, აი ბომბეი, ჩემი ქალაქი, მახსოვს, ძალიან მაგარი სურათია. აი არანაირად არ არის ეს, სიმღერას ვერ წააწყდები და ძალიან მინიმიზირებული არის მუსიკა. რატო იცი? აბსოლუტურად რეალურ ცხოვრებაზეა. ბოლივუდი მაინც ცოტა კორუმპირებულია, ბოლივუდი. იქ შავი ფულიც თეთრდება, იქ პოლიტიკური პარტიებს თავისი წილიში აქვთ რაღაცა. არის დინასტიური კინოა ახლა, ბაჩანების დინასტია, კაპურების დინასტია, სანჯაი დატი, ხო? თუ განსხვავდება ეს ფილმები ერთმანეთისაგან? ძალიან განსხვავდება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი მაგალითად სატია ჯიტრეის ფილმები კანში, ვენეციაში და ბერლინში იღებდნენ მთავარ პრიზებს და ეს აბსოლუტურად სხვა ტიპის ფილმებია, მაგრამ არის ინდური რეჟისორი. მე ხა რეჟისორი, რომელიც კანადურ ინდური ფილმი იყო, ჯონ აბრაჰამსი თამაშობს, წარდგენილიყო 2008 წელს ოსკარის პრემიაზე. ანუ საერთაშორისო პრემიები და მე რაც მთავარია, ფული არ ენანებათ რამხელ. ხა ჩვენ ნუ შევედრებით და არც ამ აქ პრეტენზია, მილიარდიანი ისა ერია. ხო. აქვს ბაზარი ინდონეზია, აქვს ბაზარი თურქეთი, აქვს ბაზარი არაბული ქვეყნები, სადაც გადის და მაყურებელი აღწევს დაახლოებით 500-600 მილიონს, ხო? ინდური კინოსი და ამიტომ კასაოის ბორი, საკასო შემოსავალიც აქვს უზარმაზარი. ამიტომ კინო იქ არის ცოტა მითიზებული, ხო? სახელმწიფო არ არის რეალობასთან კავშირს რომ მიუბრუნდეთ. ხო, აი მაგაზე მინდოდა მეთქვა, ის რასაც მე ვხედავდი ქუჩაში, ეს არის უკვე კინო. როდესაც ინდოეთში ხარ, ჯდები მანქანაში, მიდიხარ A პუნქტიდან B პუნქტამდე და აი მგზაში რასაც უყურებ შენი ფანჯრიდან, ეს უკვე კინო არის. კონტრასტები მე. ხო, და როდესაც შედიხარ მე და უყურებ, აი ხარ რასაც უშვებ, ხო, აი ამ ყველაფერს უყურებ, შენ ხვდები, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, ეს ჭირდებათ ამ ხალხს. აი ეს ოცნება, ეს გართობა. ხო. აი თამაში გმირი, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგადად ფონი რაც არის ქვეყანაში, სოციალური მდგომარეობა, როგორც ცხოვრობენ ადამიანები, ხო? ეს გაქცევის საშუალებაც არის რეალობიდან. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე კინო რას აძლევს, იცი, საშუალებას, მაგათ, მასას გეუბნები. ანუ სახელმწიფო ისეთ კინოს იღებს, როგორი მასაც აქვს. თუმცა არის ელიტური ფილმები, არის ინტელექტუალური ფილმები, მაგრამ იმას ჭირდება გმირი, რომ ვთქვათ, პოლიცია კორუმპირებული ან კორუმპირებული მინისტრი ნახოს მიწაზე გარდხმული. ხო, ამას კინოს საშუალებით, ეს იმდენად რეალობაში არ არის, მაგრამ კინოს საშუალებით გულსიო ხებს გაიგე და იქ სოფლებშიც კი კინო არის, გაფეტიშებული არტისტები, გაფეტიშებული და რა ვიცი. და ჩვენ და რატო იყო ინდური ფილმები ესეთი პოპულარული? ხო, ძალიან საინტერესო. მაშინ საბჭოთა კავშირის დროს იყო ჟელეზნის ზანავეს.
იყო ცენზურა. Мара индури фильмы იყო купюრების гараже თითქმის ყოველთვის და ბაზარი იყო დიდი ინდოეთისთვის, იმიტომ რომ მასიურად დადიოდნენ რუსეთში, დღესაც არის მასიურად ყურება. ევროპაში ხავ კაცო, ლონდონში უყურებენ და ევროპაში უყურებენ ინდო ფილმებს, სადაც დიასპორა არის და ლონდონში ყველაზე მეტია ინდური დიასპორა და ამერწმუნეთ ინდონეზიაში მაყურებელი ხავს ყოველთვის. ანუ მოთხოვნა არის რეალური. მოთხოვნადი საქონელია და კარგად იყიდება. ყოველ შემთხვევაში ხა ჩვენ შეიძლება მოგწონდეს არ მოგწონდეს ამაზე არადაობს არავინ მაგრამ უდიდეს ანუ თქვა ფინანსურ იმათ ხურჯინათ რო აქვთ კინო ეს ფაქტი სალომეცი რა მაინტერესებს ინდური კინო მაშინ როდესაც აი რაზეც ასაუბრობს რაც მეც მახსოვს ზიტა და კიდე და ასე შემდეგ და ინდური კინო დღეს ხო რამდენად განსხვავდება ერთმანეთისგან და ესე რა რაღაც მიუზიკლივით იყო რა მაშინაც იყო ეს განსხვავებული ორი ტიპის კინო რაზეც ჩვენ ყვილაპარაკეთ და ეხლაც არის ეს ანუ ეს გრძელდება უბრალოდ მასიურად რაც შემოდის დღეს არა მგონია როგორც ეს იყო ადრე თუნდაც 80-იან წლებში რო ჯერseti არსებობდა უამრავი კინო დარბაზი, ხო, რა დღეს აღარ არის. მე მახსოვს, რომ მე ყოველ კვირას არა, მე გეტყვი, საქართველოში იყო 3600-მდე კინოთეატრი და კულტურის სახელი. დღეს არის 278, ეს ჩემი შემო. ფილმები თარგმნებოდა ქართულად, გადიოდა ქართულად დუბლირებული რეგიონებში და ასე შემდეგ, ხო? და მახსოვს მე თვითონაც მაქვს თურმე, გუშინ გავიხსენე, რომ გახმოვანებული მაქვს რაღაცა ინდური. მე გახმოვანებული ინდური ფესტივალი იყო და ქართულად სუბტიტრისა ტექსტს მე ვკითხულობ. ამიტომ ეს ყოველთვის იყო, უბრალოდ დღეს არ ამგონი რო მოთხოვნა იყოს ისე რომ გადიოდეს კინოებში, კინოთეატრებში. Ну, თან უკვე ვთქვი რომ კინოთეატრებში ცოტა მოუწევთ. არა, ეხლა უამრავი კინო შემოვიდა დიდი. არ არის ახლა სოფიო პრემიერები აქვს. აი, საინტერესოა ინდური კინო უფრო გადაიცემა, რომ გონი თვალყურს, აი ახლა განვითარებას ინდური ფილმის. არის ისევ ეს მუსიკით, სიმღერით, დიალოგები, კიდევ აი ეს აუცილებლად კლასიკურ ინდურ ფილმში უნდა იყოს 6 მთავარი სიმღერა. იქ შეიძლება მე რაღაცა ყველა არა ეგრეა ნუ ახლა ვერ ყვირა უყურებ და ძალუნევრად გაერკვევი ხო 6 კლასი ნომერი უნდა იყოს და მთავარი გმირმა უნდა იმღეროს უარყოფითი ამღერეს და ქალმა უნდა იმღეროს აი ეს არ დაკურება უარყოფითი არ არის უარყოფითი ამღერ უარყოფითი იგინება და ცენ ხო ეს ხარ და მამაკაცის სიმღერა ძალიან რაღაცა ხო უკეთ აი ეს მე ინდოელებს აქვთ ერთი საოცრად ისეთი თვისება რომ აი საქართველოს კი გამოიყენეს 2-3 ფილმი გადაიღეს აქ. მე ვნახე ინდური ფილმი, სადაც ფონად მიდის ქართული ცეკვა. ძალიან მაგარი ჩვენი ისა, ხო, თიულური ცეკვა მიდის და მიდის ჩეულებრივი ინდური დიალოგი. აქ მუშაობდნენ და გადაიღეს რაღაცა მეორე ნაწილი კიდე ცნობილი მაგათი ბალა არის ეგეთი ფილმი და იმის მეორე ნაწილია. ხა, ჩემი დიშილი მუშაობდა და ვიცი. ხა, თუსაც ვკითხო, აი ადამიანი დაინტერესდა ინდური კულტურით და ასე არაჩვეულებრივად შეგვესულა ჩვენ სტუდიაში. ხო, მე სტუდიები შემოვიდნენ ამ დროს და ვეღარ დავესწრულე კითხვა. ანუ მე ძალიან ბევრი მოძრაობა მეცნო, აი ჩემი ბავშვები და როდესაც ფილმებს უყურებდი. ემატება რაღაცა ახალი მოძრაობები თუ ძირითადი ეს ხაზი არის ინდური ცეკვა არის ძალიან ისეთი რთული ფენომენი, მაგრამ ჩვენ მაყურებელს ვიცილობ დავდგათ ცეკვები ბოლივუდური ფილმებიდან, რომელიც შეიცავს კლასიკის ელემენტებს. ანუ საქართველოს ოში პროფესიონალური სკოლა არ არსებობს ახლა კლასიკის, ანუ მეც ასევე თვითნასწავლი ვარ. თუმცა ვითარდება კინამდუარი. თვითნასწავლი ესე ფილმები. აი ყველა ანუ ვიდეო ყველა მოძრაობას რაღაცა დატული აქვს. რაღაც მოძრაობები. სტილიზებულია ეგ ძირითადად და არის კლასიკის. ანუ ჩვენი მაყურებლისთვის უფრო მომგებიანია თუ გავაკეთებ ცეკვებს ბოლივუდური ფილმებიდან. ეს არის ოდნავ თანამედროვებული ვერსია, თუმცა შეიცავს კლასიკის ელემენტებს. აი კეთილი მკითხოთ, რომ ყველა მოძრაობას თავისი სიმბოლური და რაღაცას ეს სიმბოლური, ანუ არის ილეთები, რომელსაც აქვს სიმბოლური დატვირთვა, ან არის ილეთები, რომლებიც უბრალოდ ანუ არ მნიშვნელობას არ ატარებს, მაგრამ აი კონკრეტულად აი ამას რამე დატვირთვა აქვს თუ ამას კონკრეტულად ეს არის ანუ კათხაკის თითები, ანუ ორი სახეობა, ანუ ბევრი სახეობის ცეკვა, ერთ-ერთი არის კათხაკი, ანუ ჩემი საყვარელი სახეობა და ანუ თითებსა განსხვავება, სხვადასხვა ცეკვაში სხვადასხვანაირი თითები ბი უნდა გამოიყენ, თორე ეს რა იმის მთქმელი არ არის. აი და მე მოძრაობა როგორ ჩვენ რაღაც მთქმელი რო არის. ძალიან ბევრი სიტყვა არის, რომელსაც თქვენ გაიგებთ, თუ ლაპარაკი მიდის იქ რომელიღაც დიალექტზე. აი ჰინდიზე ვთქვა, ბევრი არაბული სიტყვა, ჯამათი, სევდა, დარდი, ფანჯარა, დუშმანი, ანუ მტერი. ჩვენ სხვა არაბული დაახლოებით 600 სიტყვა შემოსული საქართველოში, რომელიც უკვე ქართულად მნიშვნელობებია ქუჩა და რაღაცა. და კიდევ რაც მინდოდა მეთქვა, თავი ის რომ უცხო არ არის რიმეიქები ინდური ფილმისთვის. აი ქვიან კროშკა ესეთი ფილმია, ნამცეცა.
ამერიკული ფილმია თუ გახსო სამი მამაკაცი და ახლადშობილი და იქ სამი ვარსკვლავი თამაშობს. აი თითქმის კოპირება კი არა, აბსოლუტურად სცენარია ნაკიდი და გადმოგებულია ტეტნატეთ ფილმი, მაგრამ დამატებული აქვს რა თქმა უნდა სიმღერები და არც უცხოა ის ამბავი, რომ ევროპული ხიტები და მსოფლიო ხიტები ინდურ ენაზე არის ნათარგმნი და ყველა ფილმში არ არსებობს, რომ რამე ცნობილი ხიტი არ მოისმინო შენ, ვთქვათ, ოღონდ ინდური ინტერპრეტაციით, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. რაღაცნაირად ისეთი ეგოისტური ბლოკი გამოგვიდა, რაღაცა ჩვენ გვინდოდა, რომ ეს მომიწვია ევროპულ კინოზე და ქართული კინოს პრობლემებზე გეტყვი იგივეს. ეხლა უყურებთ. არა, ეგოისტური რატო? მე ხა ხსნი, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად პოპულარულია ეს. ისეთი кай ხასიათი. არ ვიცი რამდენად პოპულარულია ეს თემა საზოგადოებრივ დავისთვის, მაგრამ აი ჩვენ რაღაცა დავინტერესდით და მოვინდომეთ, რომ გაგვეცხენებინა ეს პერიოდი. დაგაინტერესოს იმ ხრირო არის უდიდესი კულტურის ქვეყანა ჯერ ერთი, უზარმაზარი ქვეყანა. და უკვე ამიტომ არის საინტერესო. უკვე საინტერესოა, იმიტომ რომ თან ძალიან განსხვავებული შენი კულტურისგან. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ გაგახსენეთ ესეთი საინტერესო ძველი წლები ბავშვობა ზოგისთვის. ხო და აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ ინდური კინო როცა ახსენებ, ყოველთვის მიდიხარ ბავშვობასთან. ხო, პირველი კონტაქტი მოხდა. აღარ არის რა, ნაკლებია და იმიტომ მაშინ ის ძალიან დიდი მადლობა მოცეკოეს, ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოსვლისთვის და კომპეტენტური, არ ვიცი ესეთ კომპეტენტურ საუბრებს, კომპეტენტური საუბრებისთვის. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.